მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე. დღეს ჩვენ ბატონ გელა ნიკოლაიშვილთან ერთად, უფლებადამცველთან ერთად ვისაუბრებთ, ესე იგი, პირველ რიგში იმ ცნობილ საქმეზე, რომელმაც ამდენი მღელვარება გამოიწვია და ჯერჯერობით სამწუხაროდ იმ ზიანის გამოსწორების საშუალება არ ჩანს, რომელიც პატრიცემული სანაიას უმსგავსო მოქმედებების შედეგად მიადგა ამ ახალგაზრდებს და მათ ოჯახებს, იგულისხმება საყევარიშვილის, სახელაშვილის და გიგაურის, ესე იგი, გიგაურის მიმართ სანაიას პროვოკაციული მოქმედება, კერძოდ მათი ბრალდება იმაში, თითქოს სანაიას დაესხნენ თავს, იმიტომ რომ ის სანაიას დაესხნენ როგორც მედიას. პროფესიული ნიშნით დევნა. ანუ ეს როგორც თავისუფალი სიტყვის მედროშეს, ესე იგი, ეს სამი ადამიანი, რომელიც ეხმარებოდა მას, ესე გაჭირვებას ჩავარდნეს, აი ამ დროშის წაგლეჯვის მიზნით დაესხნენ თავს და დილას გაახსენდათ ეს თურმე, რომ თურმე ეს ყოფილა მას და მის ესე თანხლებ პირებს და გადაწყვიტეს მოეწყოთ ეს უმსგავსო პროვოკაცია მაიმუნობა წმინდა წყლის, მაგრამ აიხმარეს ამაში ტევ ფორმულას პირდაპირ მფარველი ქალბატონი კელი დეგნანი, რომელმაც არცაცი არცაცხელა და პირდაპირ ესე იგი ყოველგვარი უარყოფითის და ყოველგვარი ღალატის სიმბოლოსთან თარგამაძესთან ისე იგი მისვლა მივიდა, ესე იგი, და ინტერვიუ მიცა, რომ ამით ასე ვთქვათ ეკურთხებინ ეს ტელევიზია, ასე ვთქვათ, და ასევე მან შეგახსენებთ იმას, რომ ქალბატონი კელი დეგნანის განაცხადა კელი დეგნანმა, რომ გააფრთხილა სასამართლო პროკურატურა, რომ არავითარ შემთხვევაში არ გამოეტანათ ზუგდიდი ანაჩენი. ეს არის წინა ისტორია და შედეგად რა გვაქვს? შედეგად გვაქვს ის, რომ უბრალოდ საყოფაცხოვრებო შეკამათების და შეტაკების გამო პირველად საქართველოს პირველად უახლეს ისტორიაში მოითხოვეს ისეთი სასჯელი, რომელიც აქამდე არ ყოფილა. აი ასეთ მესამეჯერ ვიმეორებ, უმსგავსობასთან გვაქვს საქმე. ახლა ეს გრძელდება. პატრიცემულმა სანაიამ გამოიჩინა, ესე იგი, თავი, არა მარტო თავისი პროვოკაციული განცხადებებით სოციალურ მედიაში, სადაც ის უბრალოდ, ესე ვთქვათ, მავნებლობს, არამედ გამოიჩინა თავი პროცესზეც, სადაც ის ცდილობდა პროვოკაციული ქცევით გამოეწვია რამენაირად როგორც პატიმრები, ისე მათი ახლობლები. და ეს მინდა, რომ კიდევ ერთხელ მოუყვეთ და მიუხვდეთ, რასთან გვაქვს საქმე. მოგესალმებით. ჩვენ უკვე ძალიან დეტალურად ყველა საშუალებით იძულებული ვართ, რომ ვისაუბროთ ამ სასამართლო პროცესზე, ვინაიდან ფაქტობრივად მთელი კამპანია მიმდინარეობს მთელი ტელევიზიების მხრიდან, განსაკუთრებით პირველ ხანებში, როდესაც ეს მოხდა, იმხელა კამპანია წარიმართა ამ ბიჭების წინააღმდეგ, რომ ხან ქუჩის სპანას ეძახდნენ, ხან ნარკომანებს, ხან ლოთებს, ხან რა ვიცი რას, ხან იქამდეც კი მივიდნენ, რომ თურმე ესენი ჩასაფრებულები იყვნენ იქ, რომ უნდა ესეთი ვერსიაც კი გამოითქო. მე მაგას თვითონ სანაია ამბობდა, რომ მე მაგას გავარკვევო ეხლა, აი მის უკან ვინ დგა, ვინ დაავალა ამ ბიჭებს, ანუ დავალებით თურმე ეს მოუწყეს. ეხლა ჩასაფრება, ხო, მადლობა ღმერთს, ეხლა დღეს მაგას აღარ ამბობს, ნუ იმიტომ რომ სრული აბსურდია ის, კი არა საერთოდ არ იკვეთება არანაირი დანაშაულის ნიშნები, ყოველ შემთხვევაში იმ კუთხით, რაც მათ უნდათ რომ წამოემასქნან, რა ქვია, დადგინდეს გამამტყუნებელი განაჩენი და თქვენ სწორედ თქვით, რომ თავიდანვე პრაქტიკულად აი გამონაკლისის წესით მოითხოვეს ამ მუხლით, ძალადობრივი ქმედების მუხლით, რომელიც აი ნაკლებად ძიმე დანაშაულია, პრაქტიკულად თუ არ არის ადამიანი, რაღაცა რეციდივისტი, ბევრჯერ ნასამართლები და ისეთი წარსულის მქონე, წინასწარ პატიმრობას არ თითხოვენ, გირაოს აკმარებენ ხოლმე. მაგრამ ამ შემთხვევაში პირდაპირ განაცხადა სანაიამ და მისმა გარემოცვამ და მის უკან მდგომებმა ამერიკის ერთ-ერთ ჩათვლით და რა ვიცი ვიღა არ იყო, ჟურნალისტები აქციებს აწყობდნენ, რომ მოითხოვდნენ სასტიკად კაცრად დასჯას. მოკლედ 37 წელში რომ ადამიანს დაარქმევდნენ ხალხის მტერს და
მთელი კამპანია წარმოებდა ხოლმე. მაშინაც პრაქტიკულად ერთი მიმართულების, სხვა ტელევიზიები ხო არ არსებობდა მაშინაც. დღეს თითქოს არსებობს სხვადასხვა მიმართულების ტელევიზიები, მაგრამ იმ ტელევიზიებმა, რომლებიც ეგრეთ წოდებულ სამთავრობო თითულებმა, საერთოდ პირში წყალი ჩაიგუბეს და აყვნენ იმ კამპანიას ნაწილობრივ, თუმთლიანად არა, და დანარჩენმა იმ ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციურმა ლიბერალურმა ტელევიზიებმა, როგორც მათ ეძახიან, ხო საერთოდ მთელი კამპანია აწარმოეს. და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ახლა ჩვენ მე ცოტა მოგვიანებით ჩავერთე ამ საქმეში, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, უკვე ჩვენ მოგვიწია აი ამ ზომბირებული საზოგადოებრივი აზრის ნელ-ნელა განეიტრალება. მე ვთქვი კიდევაც, რომ ეს იყო ბუზის პილოტ გახდა, რომ ბუზი გახდეს პილოტ, და ახლა მიმდინარეობს უკუ პროცესი სასამართლოზე. ჩვენ რომც არ ვილაპარაკოთ ამას, თვითონ სასამართლოზე ხდება ეს, როგორ ხდება, ისე როგორ იქცევა უკან სპილო ბუზად. თანდათან ჯერ დათვათ, მერე ეს გლად, კურდღლად და თაგვად, და ბოლოს ბუზად გადაიქცევა. მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ აი ახლა ბოლო პროცესზე ჩვენ ნახეთ ის ვიდეო კადრები და გამოვიკვლიეთ სასამართლოზე, მანამდე ჩვენება მისცეს თვითონ ვახო სანაიამ, მისმა მეუღლემ, მისი მეუღლის ძმის ცოლმა, ანუ რძალმა, ძიძამ, პოლიციელებმა, ანუ ბრალდების მხარემ პრაქტიკულად ამოწურა თავისი მტკიცებულებების გამოქვეყნება. დარჩა მხოლოდ, დარჩნენ მაშველები, ის ხუთი მაშველი, რომელიც კი ითვლება ბრალდების მხარის მოწმეებად, მაგრამ ისინი ჩვენი მოწმეებიც არიან ჩვენ სკოლის სიაში, იმიტომ რომ ისინი არიან ნეიტრალური მოწმეები და ისინი გამოძიების პერიოდში მიცემული ჩვენებით იძლევიან სწორედ ბრალდებულების სასარგებლო ჩვენებებს, და ისინიც აი ხვალ არის პროცესი და ხვალ დაიკითხებიან, სავარაუდოდ, ნუ ეს პროკურატურის პრეროგატივაა თავისი მოწმეების მოყვანა. ამის შემდეგ დაიწყება უკვე ჩვენი მოწმეები, ნუ ჩვენ პრინციპში მოწმეები ისევ და ისევ თვითონ ბრალდებულების დაკითხვები იქნება. და რა გამოაჩინა აი მთელმა ამ პროცესმა? Ну, პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ რატომღაც ძალიან ნერვიულობს თვითონ ვახო სანაია. ყველა პროცესზე დადის, მოგეხსენებათ, როდესაც დაიკითხება, მოწმე იქნება თუ თუმცა დაზარალებული პირი, დაზარალებულს აქვს უფლება, რომ დაესწროს სასამართლოს ხმას, მაგრამ მხოლოდ დაესწროს, მას იქ ხმისამოღების უფლება არ აქვს. თუმცა ძალიან ხშირ შემთხვევაში ის თავს ვერ იკავებს, ან ვინმეს დაკითხვის დროს კარნახობს, როგორ უნდა ილაპარაკონ, თავის ცოლი იქნება, ის ცოლის რძალი იქნება თუ ძიძა თუ ვინც იქნებოდა, ძალიან ხშირად ცდილობდა კარნახს, რაზეც ნუ არაერთი შენიშვნა მიიღო მოსამართლისგან. Ну, კარნახობს, იმიტომ რომ ნერვიულობს, რომ თლათ არ ემთხოვა მათი ჩვენებები ერთმანეთს, ურთიერთშესაბამისი არ არის, არადა გამატყუნებელი განაჩენის დადგენისთვის პირდაპირ წერია კანონში, რომ უნდა იყოს გონორულე მდგარი ურთიერთშესაბამისი, ურთიერთშეთანხმებული მტკიცებულებების ერთობლიობა, და როდესაც ცდება მათი ჩვენებები ერთმანეთს, ბუნებრივია ის ნერვიულობს. ძალიან არის მოწადინებული. მე მესმის, კერძო საუბრებიც იმართება შესვენების დროს თუ პროცესის შემდეგ თუ პროცესამდე, და ის ამბობს, რომ ის არის მოტივირებული და ძალიან დაინტერესებული, რომ დადგეს გამამტყუნებელი განაჩენი სწორედ ამ მუხლით. მთავარი პრობლემა ეს არის, მას რითიც დაიწყო ეს ბრალდებები, ხო, რომ მას დევნიდნენ პროფესიული ნიშნით. თუ მას ვინმე ფიზიკური ან სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ის იყო ვახო სანაია, ის იყო ჟურნალისტი, და აი მისი პროფესიული საქმიანობიდან გამომდინარე მას აი ესე მოექცნენ ეს სამი ახალგაზრდა. თუმცა ფაქტები სრულიად სხვას მიუთითებს. კერძოდ, ფაქტები მიუთითებს, მე ვამბობ, ისეთი ფაქტები, აი ბოლოს ხდომაზე იყო გამოკვლეული ვიდეო თვალის ჩაი, უფრო სწორედ ვიდეო რეგისტრატორი ავტომობილზე რო დგას, თუ ავტორეგისტრატორი, რაც ქვია მაგას, ბუნებრივია ის ახლა მთელ იმას ვერ მოიცავს, მაგრამ რასაც ხედავთ,
წინიდან და უკნიდან ამ ვიდეო რეგისტრატორი აქვს ამ მანქანას, რომელიც ვერ ამოიყვანეს, ახლა მთელი ისტორიას აღარ მოყვები, იცის ეს ალბათ მაყურებელმა, რომ მანქანა რო ვერ ამოდიოდა, ტაქსი, მინივენი, რომლითაც ისინი მივიდნენ წყენთის ქუჩაზე, სწორედ აქედან გამოიძახეს მერე მაშველები და მაშველების მოსვლის შემდეგ ეს ბიჭები ეხმარებოდნენ. ახლა, როდესაც აი მაგალითად ერთ დეტალს გეტყვით, როდესაც მაგალითად აჩვენეს ის მომენტი, როდესაც პირველად ჩნდებიან ეს ბიჭები და მოდიან, გვერდსულიან ამ მანქანას და საერთოდ არ აქცევენ ყურადღებას, აი გააჩერებინა კადრი, ნუ ჯერ თვითონ იმას ვიტყვი, რომ არც მოწმეს, არც დაზარალებულს საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით არანაირი უფლება არ აქვს მიიღოს მონაწილეობა მტკიცებულებების გამოკვლევაში. მოსამართლემ დართო ნება ვახოს ანაიას, რომ მიიღო მონაწილეობა მტკიცებულების, ამ მტკიცებულების გამოკვლევაში, ოღონდ ერთი პირობით, რომ ეთქვა, მხოლოდ იმიტომ, რომ აი ის რომ გამოჩნდება ეს ვინ არის, რომ ახლა აი მან იცის ხო, ბუნებრივია, და ამ ბიჭებმა იციან ვინ რომელი პიროვნებაა, როდესაც ჩანს, ბუნებრივია, ხმა არ არის და მხოლოდ გამოსახულებებია, შუაღამისას ხდება ეს და ну амис нацлат ну ძალიან აქტიურად ჩაერთო იმაში, რა ქვია, გამოკვლევაში, მაგრამ კარგი ჩაერთო, აი გააჩერებინა ერთი მომენტი და ამბობს, რომ აი პირველი ტყუილი ამათი ის არის, რომ ესენი თითქოს ჩვენი მოსახმარებლად მოვიდნენ და აი სინამდვილეში დააკვირდით, როდესაც გაივლიან, ჩვენ არ გვეხმარებია. ამ დროს რა ხდება იქ? დგას მანქანა, არავინ არ ჩtildeობს იმის ამოყვანას ან მოწოლას, არც მაშველები არიან მოსულები, ბუნებრივი ამ ადამიანებმა გაიარეს ისე, რომ ვიღაცები იქ დგანან, არც იცოდნენ ამათ, რომ ესენი რაღაცა უჭირდათ, გაჭხერილები არიან, გაიარეს, მაგრამ აი ეს მომენტიც კი, რომ აი ხედავთ, იტყუებიან, რომ რატო არ გვახმარებოდნენ მაშინ მაშველების მოსვლამდე. იმიტომ რომ იდგა მანქანა და არ სრუპენტელა ეს განახლა. ახლა ამის შემდეგ, ნუ მერე მოდიან მაშველები და იქ ჩანს ძალიან კარგად, ნათლად, რომ 4 მაშველი აწובה მანქანას, აწובה სახელაშვილი მანქანას, ეს დაახლოებით 40-45 წამი გრძელდება. ამ 40 წამის განმავლობაში თავიდან ბოლომდე აწובה სახელაშვილი, მე რამდენიმე წამის მერე უახლოვდება გიგაური და ესეც აწובה და ის მერე ფეხი გაუწურდება, ცოტა ჩამორჩება გიგაური და სახელაშვილი ბოლომდე აწובה, სადამდეც ეს 4 მაშველი აწובה მანქანას, მერე უკვე რაღაცა მომენტში ვერ აიყვანეს ეს მანქანა და ბუნებრივია გაჩერდნენ ეს მაშველებიც, სახელაშვილიც და ნუ დაიწყეს. ამასობაში ჩნდება მისი მეუღლე კადრში, სანაიას მეუღლე, და სანაიას მეუღლეს უახლოვდება საყევარაშვილი, რომელიც მისთან კორპუსში ცხოვრობდა და უწყებს საუბარს, როგორც ორივე მხარე ადასტურებს თვითონ მეუღლეს და ეს საყევარაშვილიც, რომ აი там უნდა რატო შენი მანქანით არ ახარ რაღაც, მე მეუღლე ამბობს, ხო მე ვიცანი, მე ის რო ჩემი მეზობელი იყო, მის ოჯახთან კარგი ურთიერთობა, მე უახლოვდებიან მათ გიგაური და სახელაშვილიც და იმათ საუბარში წერენ, ეს მეუღლე ადასტურებს იმასაც, რომ კი სახელაშვილსაც ვიცნობდი, მაგის ოჯახსაც და მხოლოდ დადებით შემიძლია ერთზეც და მეორეზეც თქვა, გიგაურს არ ვიცნობდი. რო ვეკითხებით, ვინმესთვის შეიძლებოდა ან სახელაშვილისთვის, ან საყევარაშვილისთვის, როცა ერთ კორპუსში ცხოვრობ ოჯახებს ისნო, რაიმე საიდუმლო ყოფილიყო, რომ მე თქვენი მეუღლე ვახოს ანაია 2 წლის წინ დაახლოებით, ცოტა უფრო ადრე გავთხოვდი და რა საიდუმლოდ ხო არ გათხოვდი, ხო ყველა მიცის. კი, რა თქმა უნდა, ამათ ნამდვილად ეს შეიძლება გიგაურმა არ იცოდაო, მაგრამ ამ ორმა ნამდვილად იცოდაო, რომ ჩემი მეუღლე ვახოს ანაია. ხო, ვახოს ანაია რას ამბობს? მე ამ დროს უახლოვდებიო, უახლოვდება, ოღონდ ეს კადრში არ ჩანს, თუმცა ადასტურებენ მეუღლეს და თვითონაც, რომ ამ დროს ამ ბიჭებს უახლოვდება, ჩამოვიწია მიღაბიო, აი ამ დროს დამინახეს მეო და ამ დროს ჩაიდეს გულში ჩემი დევნაო, მოკლედ, პროფესიული ნიშნით. თუმცა იმ დროს არავინ არაფერს ეუბნება მას, ისევ მანქანაზე გადაერთნენ, აწვებიან ამ მანქანას, შემდეგ ხო ამბობს, რომ ჩაერთნენ, ჩემი დევნა განიზრახეს ამ დროს. ეს ორი სახელაშვილი და საყევარაშვილი ჩამორჩება 30-40 მეტრით უკან. უკვე აღარ აწვევენ, იმიტომ რომ მაშველები, ტროსი რაღაცა და რჩება იქ მხოლოდ, რომელიც ეხმარება გიგაური და თვითონ ესენი კადრში ჩანან. და ამ დროს
რამდენიმე და ისინი ქვემოდან უყურებენ ეს მანქანის ვიდეო რეგისტრატორი, ამასაც აფიქსირებს, რომ ის ორი დაახლოებით 30 მეტრიდან უყურებენ, რა ხდება, ავა მანქანა არავა, ეს გიგაური აწვევ ამას და ამ დროს ჩანს ეს კადრში, რომ ამან ჩამოიხსნა ნიღაბი გიგაურმა და რაღაცას ეუბნება. Ну, როგორც სანაე ამბობს, მეუბნებავ, რომ აი კარგად დაიმახსოვრე ჩემი სახე, აი მე შე გიპოვი და რაღაცა და ნუ მერე დაამატა იქ რო ჩენი ტევე პირველი და ჟურნალისტი და არასტორ პოზიციაზე გახარ და ნუ მთელი ამბობს. ეს ხდება წამებში. ამ დროს ის და გადიან მანქანის გვერდზე, რომელსაც უკვე აღარ აფიქსირებს ეს, იმიტომ რომ წინ ამხარეს აფე. ეს აფიქსირებს მხოლოდ იმ ნაწილს, როცა ეს ორი ნელ-ნელა ზემოთ ამოდის. უყურებენ ამას, რომ რა ხდება იქ, სახელაშვილი და საყევარაშვილი, ნელ-ნელა მოდიან, ნელი ნაბიჯით. დაახლოებით 15-20 წამი გრძელდება და 30 წამი, რომ აბა რა ხდება და იქ რა ხდება, ამას ყובה მხოლოდ გიგაური. ეს მხოლოდ სანაია. და ძღოლი, რომელმაც თქვა, რომ აი მე გავიგე, რომ ეუბნება გიგაური სანაიას, პროვოკატორი ხარო. აჰა. ამას. და ეს პროვოკატორი ხარ, რომელსაც ეს ძღოლიც ნეიტრალური ის არის, კარგად ხედავს ყველაზე წინსის გვერდზე უყურებს ამას. აჰა. და ნუ სანამ ესენი დაეცემია, ამას ხედავს და ხმა ესმის, რომ პროვოკატორი ხარ. სხვა არაფერი არ გაუგია. მაშინ როცა გიგაური ეს სანაი ამბობს აი ამ ყველაფერს, რომ ესე მითხრა, პროვოკატორები ხართ, ჟურნალისტები, ტევე პირველი არასტორ პოზიციაზე გახარ, გადმოდის სტორ პოზიცია, მოკლედ იქ თუ დაუჯერებთ ვახო სანაეს, მთელი ლექცია ჩატარებული. თავისთავად დაიხასიათა და ტევე პირველს დაიხასიათა, პროვოკატორებიც არიან, ყველაფერი არის. თვითონ თურმე პასუხობს, როგორც თვითონ ამბობს, ჩვენებაში განაცხადა, მე მხოლოდ არ მაინტერესებს შენ ვინახარ, შეხედე დაიმახსოვრეო რომ ეთხრაო. არ მაინტერესებს შენი სახე, მე მხოლოდ ჩემი ცოლშვილზე ვფიქრობ, ბავშვის ის იქ მცირეწლოვანი და ამას ობაშიო ბავშვ მატერიალი დაიწყო. აი და რა ჩანს ახლა იქ? ესენი ხო ნელ-ნელა მოდიან იქიდან და უყურებენ ახლა, ნუ ეტყობა სახეზე, რომ რაღაცა იძაბებიან ესენიც, რომ რა ხდება იქ და როგორც კი დაიწყო, როგორც ჩანს მათ შორის უკვე ამ ფიზიკის ლაპარაკიდან გადავიდნენ ფიზიკურზე, ახლა რას ამბობს სანაია? მანო მომიქნია და სხვებიც რასაც ამბობენ, მოუქნია გიგაურმა ხელი, მაგრამ აცილა და გიგაური წაიქცა, გაუცურდა ფეხი და თუმცა დაამატა იმის დროს, რა ქვია, ჩვენების დროს სანაიამ, რომ მაინც მომარტყავ მხარში ხელიო, გამკრავ. მე ხო დეტალია ეს, უბრალოდ არც ერთი სხვა მოწმე ამას არ ამბობს, რომ ხელი მოუხდა იმას, მაგრამ მხოლოდ და არც თვითონ ამბობდა იმის დროს, წინასწარი დაკითხვის დროს, მაგრამ სასამართლოში უკვე ამბობს, რომ ხელი მაინც გამკრავ. მერე მეცამი ცურდა ფეხიო და ჩვენო წავიკეცითო. ისიც და მეც. ოღონდ ძალიან ხას უსვამს ორ მომენტს. ერთი ის, რომ იქ ნიღაბი რო ჩამოიხსნა, მხოლოდ მაშინ იცნეს და მანამდე თურმე არ იცოდნენ, რომ სანაია მისი ამ თამარ ყურაშვილის ქმარი იყო. ნუ იტყუება ჩაულებრივად. ხო, და მეორე ის, რომ აი მე რო წავიქეციო, ძალიან სუბუქათო, არც მიგძვნიაო, გვერდულად დავეციო, რომ არავინ არ თქვა, იქ ტვინის ერკვევა რომ დაუფიქსირა მან, რა ქვია, ექსპერტიზის დასკვნა, რომ შეიძლება ეს წაქცევის დროს მოუვიდა ტვინის ერკვევა. აჰა. და ხას უსვამს, არაფერი არ მიგძვნია, არც თავი დამირტყია, არც ხელი დამირტყია, არაფერი. და მუხლზე ქონდა შარვალი გახეული. და რა ხდება ახლა? ეს რასაც ამბობს. ამ დროს ჩვენ უნდა ყველაზე მეტად დაუჯეროთ აი ამ ყველაზე უტყუარ მტკიცებულებას ვიდეო თვალის ჩანაწერს, ვიდეო რეგისტრატორის, ხო? ამ დროს 7-8 წამის განმავლობაში ესენიც ეფარებიან იმას, რა ქვია, არა, უბრალოდ არც კი არა, 5 წამის განმავლობაში ისინიც მიდიან მანქანის გვერდზე და ვიდეო რეგისტრატორი ვერ აფიქსირებს, მაგრამ მიდიან რისთვის? გამოყავთ გიგაური. აი ესე პირდაპირ ჩანს, რომ 5 წამში შევიდნენ და კადრიდან გავიდნენ და 5 წამში გამოსახელაშვილი აკავებს ამ გიგაურს. როგორც ჩანს, იქ იყო მათ შორის შეტაკება გიგაურსა და მათ შორის სანაია შორის, მაგრამ ამან გამოაცილა სახელაშვილმა, გამოიყვანა, ეს ძალიან კარგად ჩანს და იჭერს, გაჩერდიო. და ეს გაუშხლტა გიგაური, გაუშხლტა და უკნიდან უულის მანქანას, ეს უკვე აღარ ჩანს უკნიდან როულის, მაგრამ ეს ყველა მოწმის ჩვენებით, ეს არა, უკნიდან უულის და ისევ მიდის მანქანის მარჯვენა მხარეს და ჩანან ეს სახელაშვილი და ისევ საყევარაშვილი და
ესენი ისევ გადიან კადრიდან იქ სადაც ეს ჩხუბი ხდება 7 წამის განმავლობაში. აი ზუსტად 7 წამია, როდესაც არჩანა. Და ამ 7 წამში მე7 წამს გამოყავს იმას, რა ქვია, მაშველებს 1-იც და 2-იც და 3-იც. 4 მაშველია იქ და ეხლა მანამდე იქ რა ხდება გიგაოს და იმას შორის იქ შეიძლება 10 და 15 წამი გავიდა, მაგრამ აი ეს ორი ადამიანი საყარაშვილი და სახელაშვილი შედიან, გადიან უფრო სწორედ კადრიდან და მე მაშველებს უკან გამოყავ, ამასაც ხო დრო უნდა რომ მაშველი წინ გადაეფაროს, ეჯაჯგუროს, გამოიყვანოს. ანუ პრაქტიკულად ისინი ვერ შეეხებოდნენ, რომ ძდობოდათ ფიზიკურად კი. დრო არ იყო. დრო არ იყო ელემენტურად, რასაც აი ეს რეგისტრატორი აჩვენებს, მაგრამ რას ამბობს სანაია? ო, აი ეგ არის მთავარია, რომ იქ წარმოსახა თითქოს ესე იგი იქ მოხდა UFC, ანუ ესე იგი ხო. აი ეს ოქტაგონი იყო. ხო, ნუ ჯერ ერთი ამბობს ეს 10-15 წამი გრძელდებოდაო ესო, მაგრამ 10-15 წამიდან ნახლა ნუ რო ჩამოვიდე 7 წამზე იმას სადღა ექცევა, ხო? მაგრამ ამ 10-15 წამშიო თუნდაც, მაგრამ რეალურად 7 წამში. ერთ მაცო, მეორე მაცო, თავშიც დამარტყეს მუშტებიო, ფეხები დამარტყესო იმაშიო, ზურგშიო, არა და ამ დროს უკვე ის ფეხზე დგას, აქცეუს აღარ არტყავენ, ვეღარც მიწვლებოდნენ და ვეღარც დაარტყავდნენ. და ამიტომ ამათაცო მეო ფიზიკურად ესე მიცო გამისტორდნენ. ეხლა იმ ფაქტს რო თქვა სახელაშვილს არ უთქვამს მისთვის რაიმე ჟურნალ, ხო, იმას ამბობს, რომ იმ გიგაურის გარდა საყევარაშვილმაც თქვაო ახსენა ტელევიზიაო, სახელაშვილსო არ უხსენებიაო, მე არ გამიგიაო. ხო და მეო თუ ტყუილს ვამბობო, ხო შემიძლიაო სახელაშვილზეც ტყუილი ვთქვაო? ხო, ეს არის რაღაცა ლოგიკური კითხვა, თუმცა მე არ ვიცი ახლა რატომ ტყუილი რო გაამართლოს თავისი დიდი, ახლა იმას ხო შეიძლება იმიტომ რომ თავიდან რო ესე თქვა იქ პოლიციაში დაკითხვაზე ეს ვეღარ გადაწყვა რომ ერთხოდნე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სახელაშვილზე თვითონაც და სხვებიც ამბობენ რომ ამას არ უხსენებია. ახლა პროკურორი ამაზე არ მოეწონა პროკურორს, ხო, აყენებული აქვს სახელაშვილი. აბა რატო ზის? რა სახელაშვილსაც ბრალი რომ დევნიან იმის ნიშნით, პროფესიული ნიშნით ესეც. ხო და პროკურორი ეკითხება, კი მარაო, ახლა ჯერ ხო პროკურორი კითხავს და მე დაცვა. ჩემი იმის დროსო თქვიო, რომ ესეც დამესხაო თავსო პროფესიული ნიშნის გამო და აბაო ამათ რატო უთხარიო რომ იმასო დაცვასო რატო ეუბნებიო, რომ რატო მოგივიდა ეგ შეცდომაო და ახლობებით ამას ეუბნება, რომ ისაო პროფესიული ნიშნით არ უხსენებიაო სახელაშვილსო. აქ ნახა გამოსავალი. იცით რაო? ხო, არ უხსენებიაო, ხა ხო აღარ იყო და ახსენაო ახლა. მაგრამ მე აღვიქვიო, ჩემი აღქმითო, ისიც იმიტომ ირტყავდაო, რომ ეს ჟურნალისტი ვიყავ. აი ამ აღქმით მოკლედ იმ 7 წამში აღიქვა, რო აჰა. ხო, და კითხავს რომ უსვამდით, რომ თანხელებს იფარებდი, თანხედავდი, ერთი გარტყავდა, მეორე მე ხან თავში ის მერე კიდე ფეხებს გირტყავდა. რომელმა რომლის შემდეგ დაგარტყა თქო? ეგ არ მახსოვსო, რომელმა რამდენიზე დაგარტყა, ეგეც არ მახსოვსო, მაგრამ ის ახსოვს, რომ ერთიც ურტყავდა და მეორეც, ორივემ თავში მოარწრო დარტყმა, ორივემ ზურგში თუ სხეულის რაღაც ნაწილში მოარწრო ფეხების დარტყმა. თუმცა მე იმაზე ძალიან არ მოეწონა, როცა ძიძა ამბობდა თუ რომელიღაცა მოწმე, რომ არა ის ძალე, როცა ამბობდა, რომ ჯერ თქვა რომ ყველანი ძირს ეყარნენო იქო და რომ დავაზუსტა ამაზე გაგიზდა იქიდან კარნახობდა რაღაცებს და მე მიხვდა და არა ძირს ფეხზე იდგნენ თუ არა თქო და არა და ნუ ბოლო-ბოლო იმ ძალმა თქვა რომ ფეხზე იდგნენ და დაკუზულები, აი ესე წაკუზულები იყო. აა, ჩაიცუცხნენ, ო. ანუ წაკუზული ფიზიკურად უკვე ფეხზე. ესე დედია ბუდიანა მატყუარები, არ ცხვენია. ფიზიკურად ფეხს ვეღარ დაარტყავს, ხო, წაკუზული. აი, ნუ ერთი სიტყვით, აი ეს ნიუანსებია, რომელზეც ჩვენ კიდე ძალიან ბევრი სხვა ნიუანსია, რომელზეც ჩვენ დასკვნით სიტყვაში ვილაპარაკებთ, ეხლა ჩვენ ყველა ჩვენ კოზირთან დაკავშირებით არ მინდა თქვა, მე ფაქტობრივი გარემოებები მოგიყევით, თუმცა ამაზე გამწარებული მე ბოლო ცდომაზე უკვე აი ეგ არის საინტერესო, როგორი ცდომაზე იქცეოდა საკმაოდ გამომწვევად და მე ისიც კი უთხარი მოსამართლესო, ახლა რო უთხრათ ამ ადამიანს რომ პროვოკატორი ხარ, არ შეესფერება ახლა ეს რეალობას, რომ იწევს მოდიოდა ამ პატემრებთან, რომლებიც გალიაში თუ რაც ქვია იმას იმაში ისხნენ და რეპლიკებს ეს რომ და ეუბნება აი შენ ესე, ქენ შენ ისე და
არაფერ ბოლოშიშიც კი უთხარ ერთი გამოდით გარეთ, აბა ერთი გამოუშვით და ნახეთ რას უზავ. Ну პირდაპირ მუქარა. ამაზეც მივაქცევენეთ ყურადღება მოსამართლეს. Ну რადგან მოსამართლე იძულებული იყო რომ ბოლო გაფრთხილება მიეცა და ეთქვა რომ როგორ მოხდა კაცო? ხო, როგორ ახლა სანაია? ხო, ფაქტობრივად სანაიას გამო ის დამკვიდრებული პრაქტიკა კი არა, დაწერილი კანონი, რომლითაც არანაირი უფლება არ აქვს სხვა პირს გარდა ადვოკატის და პროკურორისა, რომ იმას კი ექნა, რა ქვია, ეთქვა რაღაცა სიტყვა თქვა ისიგი და განხილვაში მონაწილეობა მიიღოს და ერთხელ მე რომ თქვი იქ რომ ესამეთქი აი გამოდიან ხო მოდიან საცებრად მეთქი ესეთი რეპლიკა იმან დაიწყო იქიდან რაღაცეებს ну мне кажется шен როგორო შეხო თქვია მე მეუბნება რომ მე მაქვს უფლება მე იქ მონაწილეობა მხარე ვარ და შენ არა გაკუფლება ის რომ ამაზე რეპლიკები ისროლო და რაღაც კამაჩი და ну ერთი სიტყვით რა ვიცი იმედი ახლა ესეთ რეჟიმში აღარ გაგძელდება ან რა ვიცი შეიკავებს თავს და რაღაცნაირად იქნება ახალ რეგლამენტი დაწერონ ამ სანაიასთვის და საერთო ჟურნალისტებისთვის ხო ისედაც ცალკე ფაქტურად მათზე არ მოქმედებს ხო მე ამ ბიჭების დებს ამ ბიჭეს ბიჭები რო ვერ გამოიწვია იქიდან მე ამ ბიჭების დებს ორი დაიჯ და სახელაშვილის და გიგაურის დები ისხდნენ იქ და იმათ დაუწყო დარბაში რაღაცეების ტკიცება რომ აი შენი ძმაც და ну мере ехла вегар მოიტმინეს ამ ბიჭებმა და წამოხდნენ და თქვენ რო გაიყვანეთ მაშინ ჩვენი დები გაიყვანეთ ან ეს გავიდეს იქითო რომ ну უბრალოდ ამ ვეღარ მოიტმინეს და სხვა შორის ეს ამის ვიდეო და აუდიო ჩანაწერს ამ ყველაფრის მე ვაპირებ რომ გამოვითხოვო და იმ დღეს რატომღაც არ იყო ფორმულას კამერა იქ და ეს არ არის დაფიქსირებული ну აუდიო ჩანაწერი ეხლა ეს გაუშვოთ აქ ხო, ეს ყოველთვის კომენტარები თურქ შეიძლება, თუმცა თუ ვიდეო ჩანაწერიც იქნება, მე მგონი აი მაყურებელი რაც მოუყევი თუ იმ ერთ სიტყვა არის ზედმეტი თვითონვე დარწმუნდება ეს მაყურებელიც იქ რაც ხდებოდა ამ პროცესზე. ძალიან საინტერესო პროცესი იყო, თვითონ პროკურორებიც მე იძულებული გახდნენ დაეწყო თვითონ გაეჩერებინა და დამშვიდება დაეწყოთ რო ექსენი საწინააღმდეგოა როგორც იქცევიო. მაგრამ ნუ ფაქტი არის ეს. ნახოთ როგორ ნუ ეხლა მე რას ვფიქრობ იცი? ნუ რა თქმა უნდა მისთვის არის ძალიან წამგებიანი რომ აი ეს ბუზისგაროს პირო აქცია ეს რომ ისე ბუზად რომ გადაიქცეს და არ გამართლდეს, რა თქმა უნდა ის აღჟიოტაჟი და ის კამპანია უკვე ცხალს ჩაიყრება, ხო? ამიტომ ეს რო არ მოხდეს, რა თქმა უნდა ამას ცდილობს ეს ხელოვნური კამპანია რომ თითქოს ბუნებრივი იყო ეს დაამტკიცოს და მეორე თუ ეს მართლა არ მოხდა, ნიადაგს ამზადებს იმისთვის, რომ აი სასამართლოზე ზემოქმედებას ახდენს და თუ ეს ვერ მოახერხა და თქვა ამ ის განაჩენი არ გამოვიდა, რაც მას უნდა, მაშინ უკვე უნდა დაიწყოს, რომ აი სასამართლო, აი ხელისუფლება მომიგზავნა და ხელისუფლებამ არ დასაჯა და თავისუფალ სიტყვას დევნიან და აი ეს ჩვეულებრივი მეთოდი. ერთი კითხვა მაქვს ახლა და ის ну ახლა ჩვენ ვიცით ხო როგორ გინდება ჯეშმარიტება კაცო არსებობს საგამოძიებო ექსპერიმენტები ხო არის ახლა დაუშვოთ ამ ამას აქვს ჩვენება მიცემული იმის თაობაზე რომ დაუშვოთ იქ ვითომ ის სამივე რისთვისაც ზიანის ახალგაზრდები ხო მაგ გიგაურთან არ ჩანს იმ მომენტში მაგრამ ну შემოიჭრენ ესე იგი ესენი სახელაშვილი და საღევარიშვილი სასტიკად ცემეს იქ ესე იგი თვითონ ხო აღწერს ამას დააგდეს ძირს და უთხეს და ასე შემდეგ ეს ხდება გიგაურმა დააგდო და უბრალოდ კი არ დააგდო თვითონ აუწურდა ფეხი და მერე ისინი მოვიდნენ ამ შედგნენ წიხლებით ესე იგი ეს ხდება 7 წამში რომ წარმოვიდგანო შევიდნენ ზონაში სადაც კამერა არ ფავს 7 წამის განმავლობაში ესე იგი სასტიკად ცემეს მოასწრეს ესე იგი გიგაურის გამოყვანა და გამოვიდნენ ეხლა ეს მარტივად კეთდება ხო სანაიას მიერ აღწერილი მოვლენა ფსევდო ნუ ვითომ რო ესე მოხდა ჩავატაროთ უნდა ჩატარდეს ექსპერიმენტი და ეგ ნათლად დადგინდება რომ ამ დროში იმის გაკეთება რა ის რასაც სანაია აღწერს შეუძლებელი იყო ხო ეს ხომ არის კაცო რაც გამთელი საუკუნეა რაც ეს პრაქტიკა არსებობს მარტივად დადგინდება საგამოძიებო ექსპერიმენტი რა თქო საგამოძიებო ექსპერიმენტი რატო არ შეიძლება რომ გაკეთდეს მარტივია ხო ესა დადგინდება რომ კაცემური სანაია ცრუობს და თუ ცრუობს ესე იგი მას აქვს ცრუ ჩვენება მიცემული ცრუ ჩვენებისთვის
და ეს საგამოძიებო ექსპერიმენტი უნდა საერთჩუებს აუცილებლად ვაჩვენოთ, სინამდვილეში საქმე გვაქვს უცხო რაღაცასთან, და პატრიცემულსანაც რო ჩვენებისთვის უნდა დაეკვირდებაროს სისხლის სამართლებრივ დევნას, როგორც ამას ითვალისწინებს საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი, შესაბამისად რომელი მუხლია ცრუჩვენება 371-ე დამამძიმებელ გარემოებებში, რასაც შედეგად მოყვა სამი ადამიანის, ესე იგი, თავისუფლების უკანონო ფაქტიურად აღკვეთა მისი ცრუჩვენების საფუძველზე. ხო მარტივია. როგორ შეიძლება? ხო ეს ხო ახლა 2-ჯერ 2 არის 4. ადამიანი, ესე იგი, მე წავიკითხე ის, რასაც ის წერს, გავეცანი მის ფანტაზიებს. უბრალოდ იქ ახლა რომ დაემძიმებინა, ვერ გაითვალისწინეო, ტაიმინგი შედგებოდა და რო დაემძიმებინა ბრალი, ეს სალკესეო, ნუ ზნეობრივი მეფს აღარ ვეხები ამას, რომ საერთოდ სინდისი და ნამუსი და ადამიანობა რო აღარა აქვს საერთოდ, სადღაც იქით არის ჯოჯოხეთის მეწყლებლაში, ეს გასაგებია, მაგრამ რეალობა ვერ გაითვალისწინა, უმძიმებდა ბრალს, რომ ვითომ ახლა ეს ასტიკაც სცემეს და ვერ გაითვალისწინა ეს ტაიმინგი. მივიღეთ ისე, რომ თავის თავის საწინააღმდეგოდ მისცა ჩვენება, ხო? შვიდ წამში ეგ კი არა. თან თორში, თან ვიცით, ხო ეგ რა რეალობა იყო. კაი პროფესიონალი ბოქსიორი ვერ მოასწრებდა. შეუძლებელია, ვერავინ ვერ მოასწრებდა. უმეტეს ეს განშველებლებიც როცა არის. განშველებლებიც როცა არიან, აბსოლუტურად შეუძლებელ რამეებს, როგორც სხვა ბევრ რაღაცებს და ეს გზამე მაგათად ბიბაჩტია რომ იქნება ძალიან გამართლებული. მოითხოვეთ. ჯერ უნდა დასრულდეს ეს და გამამართლებელი განაჩენი დადგა, ის მას შემდეგ შეიძლება. კი, გამამართლებელი, არა, თვითონ გამამართლებელი განაჩენამდე არ შეიძლება რომ ძიების პროცესში მოხდეს ესა, რატომ? რა. აი, რა და საგამოძიებო ექსპერიმენტი. აა, საგამოძიებო ექსპერიმენტი, ახლა მან პირობებია ცოტა ისეთი, მაშინ ყინული იყო, თოვლი იყო. არაუშავს, არაუშავს. უყინულოთაც არა. ის ყინული და გადაადგილების სიძრელე გასაგებია. ის კიდე ორი წამი მაინც ბუაგდება, ანუ სადღაც ზე. ნახოთ, ჯერ მაღაზია მოსამართლე რა სიტყვის, რამდენად გაიზიარო, ხოლო რო არ გაიზიარო, სხვა სადუნა წავიდეს. როცა ფაქტია, რომ ტაიმერი ჩართულია და იმ ტაიმერში 7 წამზე მეტით არ გადიან ეს ორი ადამიანი კადრიდან. სახელაშვილი და საყევარაშვილი. აი ეს მახსენდება სულის რო არის, რა ქვია, რა გვარია ეს Stone-ის ფილმი რო არის, JFK, ანუ ეს ერთი მაგიური ტყვია, რომელიც კლავს, რომელიც კერ პრეზიდენტ კენედის ტყვილობაზე როა, რომ ესე იგი ერთი ტყვიით, რომ ესე იგი ორი ნახრეტია, ორი ის არის ნატყვი არის და პლუს კიდე გუბერნატორიც რო დაიჭრება. აი დაახლოებით ეგეთ სიტუაცია, ესე იგი 7 წამში მოხდა თურმე ის, რაც ანუ ამით ხო დასტურდება აშკარად, ფაქტია, ხო? ნახოთ, იმედი გვაქვს, რომ ეხლა რამდენიმე ხდომა დარჩა, შეიძლება ამ თვეში უკვე დასრულდეს ეს სასამართლო პროცესი და ძალიან საინტერესო და ნიშანდობლივი პროცესია. რამდენად გაუძლებს მოსამართლე თვითონ სანაიას და მთელი მედიის ზეწოლას. არა, მედიის ზეწოლა ახლა ეს მედია მოსამართლე ახლა ვიცით რო გვიყურებენ და უნდა უთხრა პატრიცემულ მოსამართლეებს და ასევე საქართველოს პროკურატურის წარმომადგენლებს, რომ ეს მედია ტერორი არ არის მარადიული. საერთოდ ასეთი ტიპის ცრუ, ნუ ასეთი ტიპის სისტემებს ახასიათებთ თავისი ეს როტაციას ახდენენ. და ყველაზე უფრო ოდიოზური ფიგურები, როგორცაც ამჟამად წარმოადგენს თავისი ნუ მოქმედებების გამო პატრიცემული სანაი, აუცილებლად თუნდაც ესე ვთქვათ დემონსტრაციისთვის რომ სისტემა გადარჩეს, ისჯებიან და ისჯებიან მათ შორის კიდე ისინიც, ვინც ხელს უწყობდა ასეთი ტიპის ოდიოზურ ფიგურებს, რომ გაეკეთებინა ის, რასაც აკეთებს ახლა პატრიცემული სანაია, ხო? შესაბამისად, ნუ ჩაყვებით ახლა ამ ბინძურ საქმეს, იმიტომ რომ ნუ ჯერ ერთი ყველაფერი კარგად დაინახა, მეორეც ეგერთი ნუ ძალიან, ნუ მორალურად ძალიან ბინძური საქმე. რა მოხდა სინამდვილეში, კიდე ერთხელ ვიტყვი, რაც მოხდა. მოხდა ეს შელაპარაკება, ისე არც გასაკვირი არ არის, რომ დაუშვათ ადამიან წესიერმა ადამიანმა ამას რო დაინახავს ამ სანაიას, რომელიც დღედაღამე სიბინძურის და შხამების ფაბრიკაციით არის დაკავებული და ეკლესიასაც ლანძღავს და ტრადიციებს და ყველაფერს, რომ ორი სიტყვა უთხრას, წარე, რაც გამოხატვის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლებას,
ესენი ხო რა რისთვის იბრძვიან კაცო გინებისგან გინების ლანძღვის ცილისწამების უფლებისთვის იბრძვიან და ამას არ ქმნიან გამოხატვის თავისუფლებას და მათ თუ ეთქვი ესე იგი რომ შენი ცირა ცილისწამება გინება რჯულის ლანძღვა ეკლესიის ლანძღვა არ არის კარგი ეს ყოფილა ესე იგი თურმე მათი მედიაზე თავდასხმა მარტო ცილისწამება და ეს კი არა იბრძვიან იმისთვის რომ გამოხატვის თავისუფლება ჩაითვალოს რომ ნებისმიერ შენობაში შეჭრის თავისუფლება. აი მე წავიკითხე ნანა კაკაბაძის და თქვენი ისა ძალიან საინტერესოა. შტურმის თავისუფლება. შტურმის თავისუფლება. ეს არის გამოხატვის თავისუფლება. თუ არ შეუშვებ ან პროკურატურაში, ან პარლამენტში, ან თუნდაც კერძო, ან ცესკოში და ან კიდე ნინოწმინდის პანსიონში და იქ შევიჭრები. სიტყვაზე, ხო? ეს არის ჩემი შეჭრას თუ დამიშლი. ეს ნიშნავს რომ შენ ჩემ გამოხატვის უფლებას ხუდავ. მაგრამ ეს დავუშვათ ახლა მე რომ მომინდა შეჭრა ფორმულაში მაგალითად, რაც მართალია გითხრა ძალიან მინდა. ესე იგი, გულწრფელად ვამბობ ამას. ანუ ესე იგი, მე რო შევიჭრა ახლა ფორმულაში ეს არის გამოხატვის თავისუფლების კი ეს არის პრესაზე თავდასხმა, ანუ თავისუფალ სიტყვაზე თავდასხმა. აი ესენი თუ შეიჭრებიან მაგალითად პანსიონში, ეს ყო და შეაჩერებს ვინმე ეს ყოფილა თურმე. მაგაზე კახური ანეკდოტი არსებობს ახლა ცოტა ისეთის მოუყვე, საინტერესო. არა, აუცილებლად. ვანო ეუბნება იმას. ვანოს ეუბნება მარო თავის ცოლს. ცოლი ეუბნება ქმარს, რომ კაცო ამ პოლიტიკაშიო სულიძახიან აგრესიაო და რა არის ერთი ეს აგრესია მითხარიო და აი მაგალითადო მიტუას ცოლი მიტუა რომ სახში არ იყოსო და მე გადავიდეო იმის სახშიო და იმის გავაუპატეო რომ მაგის ცოლიო აი იქნება აგრესია ჩემს იმის მიმართო მიტუას მიმართო განხორ ა გავიგო ესე იგი შე რო სახში არ იყო და მიტუა გადმოვიდეს ჩემთანო და მე გამაუპოტე რომ შეგარიო აგრე შენ დედაკაცო პოლიტიკას და ბოზობას ერთმანეთს მოურეო დაახლოებით ესეა, აი დაახლოებით კი ზუსტად ესეა. აი ერთ-ერთ ტომს რომ ჩაუტარეს გამოკითხვა ტომს, რა არის სიკეთე და რა არის ბოროტებაო და სიკეთე არისო ის რომ ჩვენ შევიჭრებითო. ესე იგი მოუგებ თუ გავიმარჯვებ სხვა ტომზეო. დავხოცავთო იმათ კაცებსო და გავაუპატიოთ იმათ ქალებსო და ბოროტება რა არისო ისინი რომ გაიმარჯვებო დავხოცავეო და ჩვენ ქალებს გავაუპატიოთ. ამ ცნობიერება ამდე უნდა დაიყვანონ ჩვენი საზოგადოება ამ ტელეტერორისტებს და ამ ინფორმაციული შხამების ფაბრიკებს, ესე იგი, რაღაც საოცრებაში ვართ და გელა ახლა შენ ხარ საბჭოთა კავშირის დროინდელი უფლებადამცველი, ხო? ძველი უფლებადამცველი, შენ ნანა კაკაბაძე. საბჭოთა პოლიტპატი მარი, ხო და როგორ შეაფასებდი საერთოდ ახლა წარმოვიდგენდი ჩვენ იმ პერიოდში, როდესაც აი ვიბრძოდით ესე ვთქვათ, სიტყვის თავისუფლებისთვის, გამოხატვის თავისუფლებისთვის არ მოგწონდა ის, რომ ესე იგი იყო ერთი აზრი და ასე შემდეგ და ერთი პარტია და გვეგონა რომ რაღაც უკეთეს მივიღებდით და წარმოვიდგენდით აი ამ დემონოკრატიას რომელშიც მოხვდით, აი როგორ ფიქრობთ? ხო, სამწუხაროდ აი ძალიან ბევრი ნიშნები ახასიათებს საბჭოთა ტოტალიტარიზმს და ლიბერალურ ტოტალიტარიზმს ერთმანეთთან საერთო ნიშნები და აი კერძოდ რა ადამიანის მორალური განაცდა ხლა იმაში რა ქვია სტალინის დროს რომ ეს ფიზიკურად და სტროიკები ხრეტავდნენ და ეგ სხვა არის ჩვენ ამას ვერ მოვესწარით მაგრამ აი უკვე გვიანი საბჭოთა კავშირის დროს 60-70-იან წლებში 80-იანში უკვე პერესტროიკის მერე უკვე იმდენ თან როცა მთელი მასობრივი ინფორმაციის საშუალებები იყო მაგათ ხელში და ადამიანს აქცევდნენ აი იმათ რა ქვია იზგოი რასაც ქვია რა რომ კეთროვანად მათ არ ეს ფაქტობრივად ხალხის მტერტრად იყო ქცეული და მიდიოდა მთელი პროპაგანდა აი და ეს ვინც პოლიტიკურ რეჟიმს უპირისპირდება ვინც პოლიტიკურ რეჟიმს უპირისპირდება დღეს ვინც აი ეგრეთ წოდებულ ლიბერასტულ მოძღვრებას ვინც გადაუხევს და ვინც ამ იმაში არ ჩაჯდება ამ ჩარჩოში აი ეს
ტელევიზიები და მასობრივი ინფორმაცია, რასაც საბჭოთა პროპაგანდა იყო. ეს არ არის პიარი და ეს არის პროპაგანდა ტიპიური, რომელსაც აი მე ახლა რასაც უყურე ამ ნინოწმინდის იმაზე, ხო, ბავშვთა სახლზე. აი ამაზ რზენი რაღა 10-15 წუთიანი გადაცემები იყო, რასაც როგორ აი რასაკეთებენ, იცი? სრულიად სხვა შეფასება, ფაქტს შეიძლება ვერ ამოათქმევინონ ადამიანს, რომ რაღაცა რაც უნდათ, მაგრამ შეფასებას მაინც იგივეს აკეთებენ, რომ აი ხო ხედავთ, რომ იქ არის რაღაც რამის ბავშვებს ჭამენ და აუპატიურებენ და ძილისამების ნიაღვარი წამოვიდა. დაუმტკიცებელი თან ამბობენ, თან კიდე ერთი რამეც უნდა თქვათ, აი როგორც იმ ცნობილი ეპიზოდის არის, იყოს 5000 რომ იცეს და 10 წლის წინო რაგვარია ის ბიჭი, ზანგურიო ცენდაო. ხო, ხო, ის 10 წლის წინო და ის ზანგური რო განთავისუფლეს, ესე იგი წარმო 10 წლის წინ თურმე ძალადობდა. ხო და ძალა არაფერი ის არ ჭირდებათ, ტკიცებული რა თავარია თქმა და ეს სხვა შორეს აი იქიდან მოდის ეს სიმახინჯე, ეს ხო ჩვენთან არ არის მითუ მითუ კი ხო აი ეს მოძრაობა რომ მეც 10 წლის წინ როგორ 20 წლის წინ 15 წლის წინ მეც გამაუპატეურა სექსუალურად იძალა და რაღაცა და ეს უკვე ისეთნაირად არის რომ ამათ ტკიცება არ წერა მთავარია თქვა ხო და აი მე მგონი ადრე სხვა გადაცემაში მოვიყვანე მაგალითი პაპუნა უგრხელიძე მინდია უგრხელიძის შვილი რომელიც აი ჩემ ხელშია ფაქტიურად გაზრდილი იმიტომ რომ ერთ სადარბაზოში ცხოვრობდა და ჩემზე საკმაოდ პატარაა და მას როდესაც ესე იგი ეს აუგორეს ეს ამბავე ხო რომ ვიღაცა ავიწროებდა თუ რაღაც სექსუალურად გაუპატეურებასაც არ ადავებოდნენ რაღაცა გენდერული ნიშნით დისკრიმინაცია აი ესეთი იმას ხო და თურმე ამან რო უთხრა იმას რა ქვია სახალხო დამცველის წარმომადგენელს არა ბატონო ბებია ეს ადამიანი აქ ამამდენი ქალები არიანო ასეულობით ქალი მუშაობს მე თუ ესეთი ვარო და ესეთი მიდრეკილი ვარო იმ ქალს რატო დაუწყებო ეს იმასო რომელიც არის ბები აგერ ახალგაზრდა გოგო ესეც კი ჩაუთვალეს იმათ რომ ეს არის დევნა როგორ თქვი შენ რომ რატო არ უნდა გაინტერესებდეს ბებია თუ ვინ არის რატო თქვი ეს რომ ეს მისი დისკრიმინაციაა რომ შენ საიდან იციო დიმიტრი ლოცკიფანიძე გამოვიდა და ასე ხდებოდა წესითო თქვენ ვერ ინფორმაცია არ უნდა გქონდეთ საიდან გაქვთ ინფორმაცია ჟურნალისტი ეკითხება ხო და ახლა რატო მოვიყვანე პაპუნას მაგალითი რომ იჩივლა მერე ამარო ეს იყო ჩილის წამება და რაღაცა სასამართლო მეც მიუხედავად იმისა რომ სამოქალაქო საქმეებში იშვიათად ვარ აი როგორც აი პაჩე უმცროსი მეგობარი და მამამისი კიდე ხელში კიდე მე გავიზარდა ფაქტობრივად მთელი 25 წელი ერთად ცხოვრობდით და ერთსა დარბაზოში და ეს რა ქვია მიუხედავად იმისა რომ სასამართლომ დაადგინა ეს რომ ეს იყო ჩილის წამება და დაავალა იმას უარყოფა იმ ტელევიზიებში იმ ქალს აი ამ რაც შენ თქვიო ეს 1-2 წუთით 1-2 ტელევიზიამ ისე თქვა რა თან 1-2 წლის შემდეგ როცა უკვე ყველაფერი დასრულდა და ის უკვე თანამდებობიდან წამოვიდა მაგის გული ნუ ცხოვრება დაუგრიეს ასე ვთქვა ის კამპანია დარჩა მილიონობით ადამიანს რომელიც მთელი კვირების მანძილზე ყველა ტელევიზიაში მიდიოდა აი ეს არის მაგათი ის რომ ადამიანების ტვინების გამოლაყება, ტვინების გამორეცხვა, რასაც ეძებს. მე აი მაგალითად გვიანი საბჭოთა კავშირის პერიოდს და აი ამ ლიბერალისტურ პერიოდს ერთმანეთს ვერ შევადარებდი მავნებლობის ხარეს. ხო, მაგრამ არა, გვიანი საბჭოთა კავშირის ეს გაცილებით 70-იან წლებს ვამბობ. არა, გაცილებით ისიც კი რო შევადაროთ ჩვენ აი ადამიანზე უარყოფით ზეგავლენის ინდიკატორები რა. აქ თითქოს გაქვს სხვა ტელევიზიების სიტყვის და მაგრამ არა გაქვს, იმიტომ რომ შენ ხარ აი გარიყული, განდეგილი, თავში ჩარტმული. ახლა რაც ეს კამპანია აწარმოებს ამ ნინოწმინდის იქ პრობლემები განაარიქნება. ყველა ესეთი რა თქმა უნდა პრობლემები იქნება, მაგრამ ის რომ იმათ იარლიკი მიაწერეს, რომ აგერ ბავშვებს აჩოქებენ, აწამებენ, აუბედურებენ, აუპატიურებენ და როცა რეალურად არც ერთი არ არის, მე ახლა წავიკითხე რომ ვიღაცა ისბა, კი არ წავიკითხე Facebook-ზე ზუსტად დღეს უყურებდი რომ ესეთი არავინ არ ყოფილა რომ იქაური აღსაზრდელები 15-18 წელი რომ იქ ცხოვრობდნენ. ესეთი არავინ არ ყოფილა იქო რომ არც ხმა, არც ის რა პერიოდსაც ის ამბობს რომ ეგეთიო ვინმე ყოფილიყოს იქო არც ის არ გამორჩეულა ვიღაცას ფული გადაუყადეს ხმას და სახეს ხმას ძულიან სახეს ფარავენ და მიდი ამტკიც ახლა რომ ეს რეალურად მას ანამ არ იქნება ახლა ამის გამო რასაც ესენი აკეთებენ წესი და რიგით
უნდა აღიძრა სისხლის სამართლის საქმე წილის სამების მუხლით. არა, წილის სამართლის. ერთი წილის სამართლის ერთი ოცნება მიშამ გააუქმა ეგ მოიხსენებათ. ლევან რამიშვილის პროექტი, ანუ ლევან რამიშვილი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მავნებელია საქართველოს ისტორიაში, მინდა ვთქვა პირდაპირ. ამის შედეგად დაიწყო ესე იგი ქაოსი. იმიტომ რომ ყველა შეუძლია ყველაფერი თქვას ყველგან. Da araferi şedegi ar udgeba garda imisa ras tkvit ekhla da usht 2 tsulis da imisa samatsulis sheizleba 1 tsulit ro igatsam ragatsa tkvas o meti araferi da damnashaveebiaren esen chven ro rudis vambobdit magas da rudis vibzodit imisvis ro tsilis samebis mukhli sisqlis samatsulis proceso kodekshi shesabamisi formulirebi da definitsiit qopili kho rotsa danashaus apkibatono sitqvis tavisuklebasdan zaam tkhilat unda viqot magra როცა დანაშაულს აბრალებ შენ სამართლებრივად ამბობ რომ ეს არ მკვლელია გამოუპატიურებელია ბავშვი მოკლესობაცო ბავშვი და დამალესო და ამას ამბობენ და არაფერზე პასუხი საჯარო კიჩების ტვირთი ხო უნდა კონდეს იმ ადამიანს არა და რა რა თქმა უნდა კონდეს საერთოდ ეს არ შეიძლება აი ნუ დაიჭერ დიდი ჯარიმები იყოს კი ბატონო სისხლის სამართლებრივად არა არა ვერ აღკვეთავ ამას რა ჩვენი ავატყოფობა თვითონ ეს რაც აი ამ ლიბერალიზმა რაც გვიყო ამ ლიბერალურმა ტოტალიტარიზმმა ხო ეს იმდენად ღრმად არის შესული უკვე ფსიქიკაში რომ თუ აი სასჯელით არ სასჯელის შიშით არ აღმოიფხრა თან ამას არ წელი და ორი წელი არ ეყოფ ამას ხანგძლივი მიზანმიმართული მოქმედება უნდა და ნემეზიდას მახვილი უნდა ჭრიდეს ძალიან ბასრი იმითი რა ბასრა თუ ასალესია თორე ეს ახლა სადამდები ეს მივა ყველა ჯერ სახელმწიფოებრივი ხო ისედაც დავკარგეთ და დავკარგავთ იმიტომ სამართლის გარეშე და ნორმალური კანონმდებლობის გარეშე სახელმწიფო ვერ იარსებებს და მე ახლა გეოპოლიტიკური იმაში გადაიზრდება ეს იმიტომ რომ ის ქვეყანა სადაც არის სიცარიელი ვაფშე სამართლებრივი უდაბნო მოდი ესე ვთქვა იმას არავინ დატოვებს ის ბუნება სიცარიელს ვერ ითმენს და პრინციპში ღირსებით ვიქნებით. იმიტომ ეს უნდა მოსაგვარებელია და ეს უნდა იყოს პირველ რიგში თითოეული ჩვენთაგანის ამოცანა. რა დროს რაღაც იმებზე ლაპარ ნიუანსებზეა ლაპარაკი. ქვეყანა გადაიქცა დიდ აი დიდ სანაგვეთ, სადაც ესე იგი ეს გველისწილები ეს პირდაპირ რომ თქვათ ესე რაღაც საოცრებებს აკეთებენ და რაც იყო ახლა მაგრამ თასად რომელ რეგიონში ხდება ეს? ვისი შეკვეთით ხდება? ეს ხო შეკვეთა? ეგ სულ არ აინტერესებთ მაგრამ არა შეკვეთა კონკრეტულად შეკვეთა ესენი არიან ქართველი ხალხის უბოროტესი მტრების წარმომადგენლები სხვათაშორის მეუფე მელქისედეკი ქვია ხო? სპირიდონი გოდი მეუფე სპირიდონი რომელსაც ახლა მე ახალგაზრდობაში იყო დისიდენტი ჩვენთან ერთად გოჩა აბულაძე ვიცნობდით საკმაოდ კარგად და აი როცა ბუსარა აფრენდა უწესიერესი კაცი. მე იმის მერე მასთან შეხება არ მქონია, მაგრამ აი ხო გეუბნები, საბჭოთა კავშირის დროს ჯერ კიდევ დისიდენტური არალეგალური შეკრებები იყო, პროკლამაციების გავრცელება, რაღაცები. ჩვენი ჯგუფის წევრი იყო ფაქტობრივად რა. დავლიკო ჩხეიძე, მე, ქავთოიმნაძე, ნანა კაკაბაძე. მაგრამ ნუ მე წავიდა უკვე აგიკოცა რელიგიაში წავიდა და იმასქნა რა ქვია მე პირადად დავშორდი ახლა ვიღაცებს კიდე აქვს კონტაქტი უბრალოდ თარგმით უმეტეს რაიონში რო არის და აღარ შემხოდრია მაგრამ მე როცა ვიცნობდი უწესიერესი ადამიანი იყო და ახლა რა შეცვლიდა მე მით უმეტეს როცა იმაში ეკლესიაში წავიდა ხო ადამიანმა რაღაც არ წამებენ და რაღაც არ აბრალებენ ეს მიზეზი რა არის ცით მიზეზი არის რომ გამოთქვა მაგრამ გაბედული აზრები გამოთქვა ამ კი ზოგიერთს რასაც გამოთქვა შეიძლება მეც არ ვეთანხმებოდე მაგრამ თავისი რელიგიის იმიდან რა ქვია პოზიციიდან გამომდინარე ახლა რატო არა აქვს მაგას მაგაზრის გამოთქმის უკვე ეს ხო ტოტალი იქიდან გამომდინარე რომ იგრძალება საწინააღმდეგო აზრის თქმა ამ ინფოდემიასთან დაკავშირებით და ამ COVID-19-ის ამბებთან დაკავშირებით გასაგებია რომ ამას ახლავს პოლიტიკური ინტერესი. კიდე ერთხელ გავიმეორებ. მარტო ის რომ საწინააღმდეგო აზრი იბლოკება და ცხადდება ესე იგი ამის კრიმინალად საწინააღმდეგო აზრის გამოთქვა ამ COVID-19-ის აგენდასთან დაკავშირებით, რომელსაც ასე აქტიურად ამკვიდრებდნენ გემბრესიუსი, იქ ის რა ქვია, ფაუჩი და ასე შემდეგ, მარტო ეს უკვე ადასტურებს იმას, რომ ეს არის
დიდი შეთქმულება. ახლა ამასთან დაკავშირებით ზოგიერთ, ესე იგი ჩვენს COVID პროპაგანდისტები ხო ჩამოყალიბდნენ ასეთები და ესე იგი გასაოცარი ხალხია ესენი საერთოდ. რო უთხრა რო არ არსებობს, რო უთხრა დამთავრდაო ეს პანდემია დამთავრდაო, იტყვიან რომ არ დამთავრებულა, გააგრძელებენ მზის გულზე ნიღბებით სიარულს, ხო? პატივცემული ფაუჩის მიმართ დიდი ალბათობით აღიძვრება სისხლის სამართლის საქმე, კერძოდ მის მიერ უხანის ლაბორატორიაში იმ კვლევების და კერძოდ კონკრეტულად ბიოლოგიური იარაღის დაფინანსების გამო, რომელიც ესე იგი მოგვევლინა ჩვენ ამის სახით და მე შემდგომი მოქმედებების გამო. იგივე დოქტორ ფაუჩი, რომელიც ესე იგი იყო თავარი ერთ-ერთი იდეოლოგია იმ მოქმედებების ვითომ, რომელიც ამის აღსაკვეთად იყო და სინამდვილეში ამის გასავრცელებლად იყო მიმართული, თავის იმეილებში ხო ის აოცრებავდა სულ სხვა რაღაცებს ამბობს. მაგალითად, ხო ახლა გამოქვეყნდა ეგ. კი, კითხულობ ინტენსიურად და კარგი ის არის, ხოთაშურის კარგი, როგორ თქვა ესა, დეტექტივია. მიწერს ყოფილი ობამას ყოფილ თავდაცვის მინისტრომ, ნუ არ გინდაო ეს სინიო რა ქვია, ნიღბები არის. ნიღბიო მარტო. ანუ თავის იმ სიტყვას იმეორებს, თავის იმ შეხედულებას იმეორებს, რაც არსებობდა ზოგადად, რომ ნიღბი რა, როცა ავატარი ადამიანი, რო არ, ნუ აცხი კვებს უდათ არის ასე შემდეგ, უწევს გარეთ გასვლას, მაგ დროს დაუშვოთ კი. დაცული იყო სხვა. ხო, ნუ ახლა ეს რა თქმა უნდა 100%-იან დაცვას არ უზრუნველყოფს, იმიტომ რომ თვითონ ახლა ნიღბის ნასვრეტი დაუშვოთ 1000-ჯერ უფრო დიდია, ვიდრე დაუშვოთ იგივე ამ COVID-19-ის დიამეტრი, ანუ იმის დიამეტრი ამასთან და თვითონ ღიობი მაგალითად, რომელიც გვაქვს ჩვენ, ხორცა ნიღაბს ვიკეთ და აი ღიობი რო რჩება, ბუნებრივი ამას ესე ჰერმეტულად ხო ვერ გაიკრავ და ანუ ეს რო წარმოვიდგინოთ მასშტაბი ახლა ერთი წუთით, ეს ხო ნანომეტრებში იზომება, ანუ ეს არის რო წარმოვიდგინოთ მეტრის მემილიარდედი, ხო, 30 ნანომეტრი, ხო? და აი ეს ღიობი ახლა წარმოვიდგინოთ ნანომეტრებში, ეს მილიონჯერ კი არა, ნუ 10 მილიონჯერ დიდია, ეს წარმოთელი ის არის სივრცეა ამისთვის. ამიტომ ახლა ეს დევნა ამ იმისი, რა ქვია, ღია სივრცეებში ამ პირბადეებით შეარული იგივეა, რომ დაუშვოთ დავიჭიროთ კოღო, აი დიდი ბადეები როა იმეს ვეშაპებს რო იჭერენ, აი იმ ტიპის იმეებით, რა ქვია, ბადეებით. Ну აი ასეთი სისულელესთან გვაქვს საქმე და რაც თავარია, ხალხს აეძულებენ რომ იარონ ღია სივრცეებში და ბავშვებს უკეთებენ ამას, რაც კატეგორიულად აკრძალული არის. ახლა დღეს ეს ნარატივი მთავრდება ამ ფაუჩის სკანდალის და სხვა სკანდალების შედეგად და მოუწოდებს ჩვენს, ესე იგი, მოსახლეობასაც რომ ცოტა ისუნთქონ, ჟანგბადით შეისუნთქონ ფიტონციდები ბუნებაში ხშირად იყვნენ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ადამიანი ჟანგბადის გარეშე ვერ არსებობს. ცნობ სუფთა ჰაერი არის პირველი ჯანმრთელობის პირველი ჯანმრთელობისთვის პირველი ის არის წყარო. ეს ვიცოდეთ და ნუ მითუმეტეს ზაფხულში, ნუ ახლა ეს გული მეწვება ხოლმე მაგალითად და განებონ კიდე ამ ჩვენ სამართალდამცავ ორგანოებს განსაკუთრებული ინტენსივობით უკეთიათ და კი ნახეთ ეგერ იმაზე, რა ქვია, 26 მაისს ჩვენ რო დაიწყო იქ, ეს საშინელებაა. ხო, ეს ფათაშორის აი მინდა გადმოვიდე ახლა საინტ ეს თემა, აი ეს მოხჩობის, ეს ფიზიკურ მოხჩობაზე გადავიდნენ ფაქტიურად, ძალიან გავს ამ ინფორმაციული მოხჩობის სტრატეგიას. ანუ აი რო ახსენეთ, დაუშვათ ერთი წყარო იყო კომუნისტური მინისტროს. საქმეც მაგაშერვის ერთი წყარო რო იყო, ის ტოვებდა სივრცეს, დაუშვათ, იმიტომ რომ მოიხსენებ მთელი კულტურა შეიქმნა ანტი, ხო, ვიზი წარმომადგენელი სტრიქონებს შორის საკითხვისაც. ხო და ამის გარდა ან ნუ კი იყო ეს ვრემია და მოამბე, მაგრამ აქეთა მხარეს იყო უპირისპირდებოდა დაუშვათ დისიდენტური და ზოგადად ახლა ანეკდოტები, კულტურაში, ფილმები და ასე შემდეგ, ხო? აქ ფაქტობრივად რასაკეთებენ, რომ ერთი კი არ არის, ყველა შესაძლო საინფორმაციო საშუალებებით ფარავენ საინფორმაციო სივრცეს. და კიდევ და
ცდილობენ ვითომ შექმნან ის, რომ ვითომ ოპოზიციაში არიან ერთმანეთთან და აი ამ ასე პინგ-პონგით ცდილობენ ადამიანების ყურადღების დაფანტვას იმისათვის, რომ არ მოხდეს ცენტრირება და უშო თავას აი მე ხშირად მაგონებ ვადარებ ხოლმე ჩემთვის, რაც შემისწავლეა მე-19-20 საუკუნის მიჯნაზე მარქსიზმის გავრცელება რო დაიწყო. სენი რო მოედო მთელ ევროპას და მერე რუსეთს ხო? რო ეს იყო ძალიან პროგრესული მოძრაობა და საქართველოში რა მოხდა მაგ დროს. როგორ დაუპირისპირდნენ ილია ჭავჭავაძეს და ყველა იმ ეროვნულ მოძრაობას თუ ეროვნულ მიმდინარეობას და როგორ გადატეხეს წელში ილია მოკლეს, დანარჩენები ფაქტობრივად ჩაქოლეს, რომ შეხარებ ჩამორჩენილი, გაუნათლებელი, გასული საუკუნის მოღვაწე და მეოცნებე და აზე არახარ, რა არის პროგრესი არის მარქსიზმი, მე ლენინიზმი და აი, რამდენი წელი იყო ეს ესე, რომ მე ლამის მთელი ხელისუფლებაში ეგენი მოვიდნენ, კაცო, რომ დამოუკიდებლობის მერე ვინ მოვიდა ხელისუფლებაში? მე შე. მე იმასაც რომ გავაგრძელოთ კიდე ახლა, როცა უკვე საბჭოთა კავშირი და მე მთელი ევროპის იქ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ითვლებოდა საფრანგეთში ლამის ემისი, რა ქვია, ეს კომუნისტები მოვიდნენ ლამის თავისუფალი არჩევნები. იქით მეორე მხრივ ფაშიზმი. ხო, იქით მეორე მხრივ ფაშიზმი. და ჰიტლერიც ხო თავისუფალი არჩევნებით მოვიდა. აი ეს ორი რადიკალური იდეოლოგია, ხო, იყო წამყვანი. აი დაახლოებით ესე არის დღეს ეს ტოტალიტარული, უფრო სწორედ ლიბერალური ტოტალიტარიზმი. აი ტოტალურად და იქ ბრძოლა არის კონსერვატორებთან, ახლა იქ იგივე ტრამპი რაც იმას ქნეს, რა ქვია, აი ფაქტობრივად ჩამოაგდეს. ჩამოაგდეს, რა თქმა უნდა, აბა ეს არჩევნები იყო. ახლა ბარიკოპაში მიდის ახლა გადათვლა სხვათაშორის და როგორც ირკვევა 17%-ია რაც დადასტურებული ამბობენ, არ ვიცი. ხო და ეს ბრძოლა გრძელდება და ამ ეტაპზე კი არის კარკტონად ითვლება ბონტონ როგორც ნათქომია, ხო? ეს ყველაფერი ჯერჯერობით, მაგრამ ეს ბრძოლა გრძელდება და როგორც ის დროებითი იყო ეს მარქსიზმის და კომუნიზმის წარმატება, მე იმედი მაქვს, რომ ადრე თუ გვიან ისევ მარადიული ღირებულებები, რაც არის, იმას დაუბრუნდება კაცობრიობა და ნუ მათ შორის პირველ რიგში ჩვენი ქვეყანა. ყოველ შემთხვევაში, გარდამავალი დრო იქნება, რა თქმა უნდა, კაცობრიობა ეს ყველაფერი ადამიანების ცნობიერებაზე ჩამოკიდებულ, ცნობიერების დონეზე. ანუ დაცემული ცნობიერების დონეზეა და ეს ეცემა და ეცემა სხვათაშორის. ახლა საერთოდ კლიპურ აზროვნებამდე და სად მივედით, ვხედავთ ხო მემებამდე რა. აი გუშინ ლაპარაკობდით მე და შოთიკო გურჯიძე მაგ თემაზე, რომ კარგი მაგალითი მოიყვანა, ტონინიო გუევარას უთხრა, იმან რა ქვია, ფელინი, ფედერიკო ფელინი, რიმინიში რომ მიდიოდნენ, რომ ისაო, რა ქვია, ჩვენ ვაშენებთ აეროპლანებს, მაგრამ აეროდრომები უკვე აღარ არსებობს. აერსიუკნებო. ო და კიდე მე ის მაგალითი მოვიყვანე, ქორო, აი ბერძნულ ტრაგედიებში რო არის, ანუ შეფასების მიმცემი. თო თავარი რა არის, შეფასები, ვინ აძლევს შეფასებას, ხო? ქორო ამ შემთხვევაში ხალ დემოს განასახიერებს, ანუ ის ვინც აძლევს შეფასებას და უშოთ ტრაგედიის გმირის მოქმედებას, ხო? აქ სწორედ ქორო შეცვალეს ამათმა. ან დეგრადაცია სადამდე მივიდა, რომ ქოროს ახლა ანუ შეფასებას ვინ იძლევა? ყველაზე უფრო დეგრადირებული, ესე იგი ინდოქტრინირებული ამ მახინჯი იდეოლოგიით შემადგენლობა მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით. და ეს მასობრივი ინფორმაციის საშუალებები არის სწორედ ყველაზე დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ისინი ცრუ შეფასებებს და ცრუ ორიენტირებს აკეთებენ მუდმივად, იმიტომ რომ არიან ინდოქტრინირებული. აი იგივე, იმიტომ რომ დავასრულოთ, რითიც დავიწყეთ, რომ გადმოვიდეთ ისევ აი ამ სანაიას მაგალითზე, ხო? მე ისიც გიუთხარი მაგალითად მეთქი, რომ ვიღაც ფეხბურთელთან ან მუსიკოსთან მომივიდეს რაღაცა, სულ სხვა რაღაცა, ან სიტყვა უთხრა არ მომეწონოს, იმან შემაგინა, ამან შეიძლება მეც კი ვტყუოდე ამ სიტყვაში, მაგრამ დაუპირისპირდე და ამ დაპირისპირებაში ან უკვე ხელჩართული ჩხუბი წავიდა და უთხრა შენი ფეხბურთელი დედა, შენი მუსიკოსი, აი ესე რომ ახსენო და შენ ახლა ცნობილი ჟურნალისტი ხარ, ხო? და შენი ჟურნალისტი, აი ესე რომ ახსენოს მეთქი. ეს ფეხბურთელობის ნიშნი დევნა, მუსიკოსობის ნიშნი დევნა თუ რა? ეგ ხო ეგრე არ ყოფილა ხო? რანაირად არ ყოფილა? აბა რატო იმ ნახევარი საათი შენ გითმენდნენ თუნდაც შენი ვერსიის მიხედვით, იცოდნენ რომ შენი სახარ ჩამოს ნიღბის იმის მერე და მაინც და მაინც იმ წუთას გააახსენდათ რომ შენ ეს სახარ ჟურნალისტი და მე მერე მოუნდათ შენი დევნა. აი
მაგრამ მათ სწორედ ეს უნდათ, რომ აი ჩვენ ხელშეუხებლები არავინ გაბედოს, რომ თან ახლა ის გმირობაც არის, მე მარტო ჩემ ინტერესებს კი არ უჩავ მის მხრიდან, ხო? ინდიის ინტერესებს იცავ. ხო, მთელი ეს ჩვენი თავისუფალ სიტყვას ვიცავთ ფაქტობრივად და თქვენ ფიზიკური ზემოქმედებისგან გიცავთ მე ჩემო კოლეგებო. ამიტომ მოდით გავერთიანდეთ და ერთად ამ უდანაშაულო ადამიანები ჩავსვათ ციხეში. აი მოკლედ ეს არის, რომ შევაჯამოთ მაგათი ამ კასტის, ესე იგი, ეგრეთ წოდებული ეს ლიბერალური ტელევიზიებისში მომუშავე ჟურნალისტებში რომ ჩავატაროთ გამოკითხვა. აბერაცია, ანუ განსხვავება ჩვეულებრივი მოსახლეობის შეხედულებებსა მათ შორის, მათ შორის იგულისხმება დაუშვათ ვინ არის მათ გილდიაში, ესე ვთქვათ, პოპულარული რა შეხედულებები აქვთ, როგორი დამოკიდებულებები აქვთ დაუშვათ ეკლესიასთან, ერთთან და ასე შემდეგ. რამდენიმე ათეულჯერ არის განსხვავება. აი მაგალითს ვიტყვი, აი მაგალითად, აი თუ უსუფაშვილს აქ მაგალითად 1% საქართველოს მოსახლეობის რეიტინგი, აქ აქ 30. გესმით? ხო. ანუ ისე, ანუ ეს სპეციალურად, აი ეს კასტა შეიქმნა და დატრენინგდა და დაფინანსდა იმისთვის, რომ შეეწინააღმდეგოს და დათრგუნოს აბორიგენი მოსახლეობის, აბორიგენი კულტურების, ესე ვთქვათ, უმრავლესობის უმრავლესობა. აი ეს არის და ეს. ანუ ეს ტექნოლოგიაა ჩვეულებრივი ამ გლობალური ლიბერალური იმპერიალიზმის, ან ნეოლიბერალური ლიბერალიზმის, ანუ ნეოლიბერალური კულტურული დოქტრინა, სოციალური დოქტრინა, ხომ ეკონომიკური დოქტრინა. აი ეს არის. და ის კითხვა, რომელიც მე დავსვი, რომ ვინ წარმოიდგენდა ახლა საბჭოთა კავშირის პერიოდში, სადაც ნამდვილად სოციალური უთანასწორობას ვერ დავაბრალებთ, ესე ვთქვათ, და განსაკუთრებით ეროვნული ნიშნით ჩაგვრას ნამდვილად ვერ დავაბრალებთ, ახლა განსაკუთრებით ქართველებს ხო საერთოდ რომელ ეროვნულ ჩაგვრაზე იყო ლაპარაკი, ვინ წარმოიდგენდა, რომ ასეთი ფორმის კატასტროფაში მოუყვებოდით, როცა ესე იგი ეკონომიკას გინადგურებენ, რელიგიას, ნუ ფაქტიურად დისკრე ნადირობენ. პირდაპირ ნადირობის სეზონი არის გამოცხადებული, აი ფილმები როა დაძდევენ ცოცხალიმე სამიზნეებს, ზუსტად ეს არის. აირჩევენ და უშოთ ახლა მე უფე სპირიდონი იმიტომ აირჩევენ. სამიზნე. აირჩევენ პოლიტიკური. არა აქვს მნიშვნელობა ფაქტი იყო თუ არა. არავითარ მნიშვნელობა ამას არა. ეს უნდა გავიგოთ და ვერ იგებს ეს. რელიგია, პოლიტიკა, კულტურა, აგერ რობერტ სტუროვას და აირჩიეს, იქით აირჩიეს ზანგური, ვისა ეს ზანგური, რა ვიცი, ნებისმიერი ამ დოქტრინაში რადოს, ნებისმიერი ადამიანი შეგვიძლია გავანადგუროთ ინფორმაციული იარაღით. ნებისმიერი. ფაქტი არა, რე შეგიქმნიან ამ ფაქტს, სიმულაკრებს შეგიქმნიან. ხო, არსებობს ამ ეს ტექნოლოგიები. აქამდე მივედით, ხო? და მივედით იქამდე, რომ სოციუმის ყველაზე უსირცხვილო, ყველაზე დისკრედიტირებული, ყველაზე დადასტურებულად მატყუარა, ცილისწამებლები, ურწმუნოები და ესე იგი ათას კიდე პერვერსიაში, ესე იგი საზოგადოებრივი არც მალავენ ამას, ხო? პერვერსიის ქადაგებლები გახდნენ შეფასებლები მოვლენების. რისი დასტურიც არის კალბატონი ლომჯარია, რომელსაც ესე იგი დიდი სიამოვნებით ის მეკისეებს ხო დასდევს და ქისა ჭირდება კვირაში 7 ჯერ მაინც რომ იქნება ეს მისი შხამები გამოვიდეს მისი იმიდან რა ცნობიერებიდან ის იმედიც არ მაქვს. ვიცით ხო ეგ ამბავი მეკისეებს რო ეტაკა. ეგრე ვიცი. მეკისეები რა შუა. კუჩინაც მოხე. რა შუა შედა. იქ არა ეს ყველაზე დიდი ანეკდოტია. რეკომენდაციები დაწერა კაცო. მეკისეებისთვის. იმიტომ რომ ვიღაც ქალი იყო უცხოელი, ბაში ტურისტები იყო კოვიდამდე. ხო და უკლედ იჩივლაო ჩვენთან. ახლა მანდ კიდე ერთხელ ვამბობ, რომ იქ ფაქტები არ არსებობს. იქ ფაქტებს ქმნიან დღითავის დღისწესრიგის მიხედვით. და ოღონდ შეეშალათ, რომ ეს ქალებს ხო ხა ქალი მეკისეები ყავთ და ამან ესე იგი ავიდა და კაცმა მეკისემო. ხო. სექსუალურად შემავიწროა ქისის დროსო. ქალს როდეს ყავს კაცი მეკისე? არა ეგეთი არა. შეეშალათ ახლა. ახლა ლომჯარია იქ აბანოში ბუნებრივია ნამყოფი არ არის. არა, იმიტომ რომ ის ხო ტრადიციულია და ამას ხო. ხო და კაცმა მეკისემ შეავიწროაო ესე იგიო და ამიტომ სახალხო დამცველის ოფისი დაიწყებს შემოწმებას თბილისის აბანოებისო. ხო და
ნამდვილად ეგრეა თუ როგორ ნამდვილი კაცო არის ეგერი მაგაზეთი ძალიან ბევრი ვიცინეთ პოსტით დავწერე მაგაზე და ნუ აი ასეთ ბუდოებში ვიმყოფებით ხო და რაღაც რეკომენდაციებს წერ რეკომენდაციებიც გამოაქვეყნა ტრენინგები ჩაუტარეთ კაცებისას ხო არის აი ეს ამ ადამიანს ხმა მიცა ქართულმა უცნებამ სრული შემადგენლობით ხო, ამაზე მქონდა მე მაგალითად პირადად, ნუ ძალიან ძიმე ხასიათის დაპირისპირება, ქალბატონ აწინდელ პრეზიდენტთან და მის ესე იგი მხარდამჭერებთან, რამ გაიძულათ, აი, გავიგე რომ ის ლობირებდნენ მას და ვინც ლობირებდა ესეც ვიცით, სხვათა შორის მაგასაც ვიტყვით ამ მავნებელს და მილიონ ნახევარ ლარს უხდით ჩვენ მარტო ქირაში. ხო, ეგ ვიცი. მიზან მიმართულად, აი წარმო რადონის თავხედი და მავნები. ხო, შენობას რატო არ აძლევენ? აი მიზან არ უნდა და იმიტომ. მიზან მიმართულად ბიუჯეტიდან, ესე იგი, გვახარჯინეს მილიონ ნახევარ ლარს მარტო ოფისში ეს მავნებელი და ეკლესიას ედავებიან 25 მილიონი ლარის სუბსიდირებას. და თვითონ მარტო ეს სახალხო დამცველი და მისი უსაქმურების მექისებს რომ დასდევენ, წარმოვიდგინოთ რა. მარტო ოფისში მილიონ ნახევარ ლარს იღებენ. მარტო ოფისში. ლევის ხელფასები. არა, ხელფასები ახლა მაგას რა ხელფასები მოგეხსენებათ რომ იქ არც 5000 ლარია და არც 10000. ხო იქ საერთოდ მოწყვეტილია აი ამ სექტორის სასიცოცხლო ამ სექტორის ფინანსები, როგორც ისინი ფინანსები, მათი შემოსავლები მოწყვეტილია, მთლიანად მოწყვეტილია საზოგადოების რეალურ შემოსავლებს, ანუ ადამიანების რეალურ შემოსავლებს და ეკონომიკას მთლიანად მოწყვეტილი. ესენი საერთოდ სხვა პლანეტაზე ცხოვრობენ. და ესე გველაპარაგებიან ჩვენ, ესე იგი, ზემოდან დაკურებენ იმის დრონებივით და ვისაც უნდა ამოირჩევენ, ესე იგი, და ინფორმაციულად ანადგურებენ. და სამწუხაროდ ჩვენმა ხალხი ხალხი ვერ მიეჩურა. არაფერს არ უნდა დაუჯეროთ ამაცას. არც ერთ ტელევიზიას. არანაირი სიმართლეს თუ ამბობენ, მხოლოდ იმიტომ ამბობენ, რომ მე უფრო კარგად მოიტყუონ. ეს უნდა გვესმოდეს რა, ერთხელაც ამ უნდა თქო უნდა გავიგოთ, რომ არ შეიძლება ადამიანი რო იტყუება, განუწყვეტლივდა, იგესლება და იგინება და საერთოდ უზნეობის განსახირება იმ ტელევიზიას უყურო და მით უმეტეს დაუჯერო. ხო, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ კი გვინდა ეს დღის წესრიგს მაინც ისინი ქმნიან. რეტრანსლაციას ახდენენ განუწყვეტლივ მათ მიერ ჩანერგილი ამ კლიშეების. ასეთი ძიმე მდგომარეობა, გელა დიდი მადლობა რომ ასე შეუპოვრათ ეგვიძვიმ სარეველას. მეტი რა გზა, გასათოხნები არიან, მაგრამ ერთ რაღაცასაც ვიტყვი, რომ აი პარადიგმა იცვლება. აი პარადიგმის ცვლილების პროცესში ახალ პარადიგმა სანამ დადგება ძველი ეს ნაგავი, აუცილებლად ირეცხება და მათ მიმართ დგება ხოლმე ძალიან ძიმე შედეგები. ეს გავითვალისწინოთ. ანუ ერთი წიგნი არის ძალიან საინტერესო, რა ხდებოდა დაუსაბჭოთა ინკავედეში, რაც მისი ჩამოყალიბებიდან 37 წლამდე. სისტემა როგორ იყო აწყობილი, რომ ესე იგი ხო ტერორზე იყო თავიდან აწყობილი, ხო? ყოველ 4 წელიწადში იცვლებოდა. და თვითონვე ჭამდა თავის თავს. ტელი ეჟოვები და ისინი ბოლოს ეჟოვის ბერიამდე ხდებოდა ესე სხვათა შორის. ბერიამ უფრო სხვანაირად დაალაგა. კარგად ზანდებოდეთ ძვირფასო მაყურებლებო, იმედია საინტერესო იყო. ისე თუ მოაწერთ ხელს აი იმას რა ქვია, გამოიწერთ სალტეს, კარგი იქნება. სტიმულია გარკვეული. კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა გილა და წარმატებას გისურვებ. იმედია რომ ეს საქმე ვინაიდან შენ უდგა ხარ სათავეში ამას, ხო? ახლა გამოსულიერებს პატრონს. მივა ყველა ინსტანციის სასამართლოში, ნუ თუ თქვათ ჩვენ ღმერთს მაქნას და ჩვენ გავემარჯოთ ამ ინსტანციაში, რა თქმა უნდა, პროკურატურა გაასაჩივრებს, თუ საჩვენო განაჩენი არ დადგა, ჩვენ გავასაჩივროთ. ეს ყველა შემთხვევაში მივა უზენაეს სასამართლომ და ეს არის რაღაცა პრეცედენტული საქმე, იმიტომ რომ არ უნდა იყოს ესე, რომ ერთი ხელის აქნევით და ვიღაცის სიტყვით სხვა ადამიანი ისჯებოდეს, იმიტომ რომ რაღაცა გილდიის წარმომადგენელია და ხელშეუხებელი კასტა არსებობს, რომ თურმე სიტყვაც არ უნდა უთხრათ. და ეს თუ საბოლოოდ არ გამოშალნიშელებულა ეს ჩვენი სასამართლო სისტემა და ჩვენ
კიდე თუ არც რა ეს არ უნდა დაუშვა და ესე სხვა შეოს ეს შარლ მიშელის გამო ბელგიაში წელიწად ნახევარი იყო პოლიტიკური კრიზისი და ამათვე აქ ჩამოიყვანეს თითქოს ეს ყავდა ძალიან გავლენიანი პოლიტიკოსი არა ზუსტად იგივე გავლენიანი რეაქცია შეექმნა რომელსაც მიშელი შარლის ანგელოზები დაარქვეს იდიოტები ბერიმორ იდიოტები რა ესეთი რამე წარმოუდგენელია რა კარგად ზანდებოდა ძვირფასო მაყურებლებო